გამარჯობა მეგობრებო, ვირჩევთ სკოლის საგნებს. მოდით აბა ვნახოთ, რომელი მიყვარდა ყველაზე ძალიან. ხატვა. ხატვა, ნუ ვერ ვიტყვი რომ დამვგიჟდებოდიო. კულინარია არ გვქონდა ჩვენ, ასე რომ მე-1000. Language arts ენები იყო, მაგრამ arts რას ნიშნავს ამ შეერთებაში, შეხამებაში? Science. მეოთხეზე იყოს. ისე რა სადღაც შუაში. Social students studies, social studies. Social რა არის? საზოგადოება? ისე რა, მეექვსეზე იყოს. Foreign language ინგლისური იყო და მიყვარდა კი ბატონო მესამეზე. მას მათემატიკა მიყვარდა ყველაზე ძალიან და ახლაც ეგრე არის. Computer science, კომპიუტერები თითქმის არ იყო მე სკოლას რო ვამთავრებდი, თითქმის მაშინ გაჩნდა ყველა კლასში, ამიტომ მეცხრეზე. Physical education, სპორტი? No, არ მიყვარდა სპორტი საერთოდ. და music, მუსიკა მეორეზე აღმოჩნდა, თუმცა ვერ ვიტყვი რომ მუსიკა მიყვარდაო. No, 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 მეორეზე არა, მე 22-ზე დავაყენებდი. ასე რომ მე არ მიყვარდა მუსიკა. შენი ყველაზე საყვარელი საგანი რომელია დაწერე კომენტარებში აუცილებლად და რა თქმა უნდა 500 ლაიქი და კომენტარი. პაკა.